რას წარმოადგენს სიტყვა მარადისობა, რომელიც ასე იპყრობს შენს ყურადღებას და ფაქტობრივად მასში მთელი ერის გარდაქმნის პოტენციალი იმალება. ასეთია ავსტრალიელი ართურ სტეისის ამბავი, რომელიც საუკუნეთა გასაყარზე უიმედო ცხოვრებისთვის განწირული დაიბადა. ეს იყო ერთი მაწანწალის წვრილმანი დანაშაულებითა და ლოთობით სავსე ცხოვრება პირველ მსოფლიო ომსა და დიდ დეპრესიას შორის. მისი მდგომარეობა მაშინ შეიცვალა, როცა 1980 წელს 6 აგვისტოს იესოს შეხვდა და მალევე მოისმინა ეკლესიის მწყემსის შეძახილი: ვისურვებდი, რომ მარადისობაზე მეყვირა სიდნეის ყველა ქუჩაში. ართურმა გულში იგრძნო, რომ ეს ყვირილი რეალობა თუნდა ექცია. იგი ყოველ დილით ადრე დგებოდა, ერთ საათს ლოცულობდა და სახლიდან გადიოდა დილის 5-სა და 6-ის ნახევარს შორის შუალედში. იქით მიდიოდა, საითაც ღმერთს მიჰყავდა. სიდნეის ქვაფენილებზე ყოველი 100 ფუტის დაშორებით საათობის განმავლობაში წერდა ერთადერთ სიტყვას: მარადისობა. 20 წელზე მეტი ხნის განმავლობაში მისი საქმიანობა საიდუმლოდ რჩებოდა. ვინ იყო ავტორი ამ ერთი სიტყვისა, რომელიც ათასობით გამვლელს გაჩერებას და მის უშუალო საუკუნო შედეგების მქონე მნიშვნელობაზე დაფიქრებას აიძულებდა? შეძლო თუ არა ამ იდუმალმა ადამიანმა ხსენებული სიტყვის გავლენისა და ძალის გათავისება? ამ თავსატეხის ამოხსნა ვერავინ შეძლო 1946 წლამდე. 1967 წელს, ართურის გარდაცვალებიდან 2 წლის შემდეგ, სიდნეელმა პოეტმა დუგლას სტიუარტმა შემდეგი ლექსი გამოაქვეყნა და ქუჩის მხატვრის საქადაგებელი ერთადერთი სიტყვა უკვდავყო. მოკრძალებული იდუმალი ართურ სტეისი ერთადერთი და მძლავრი სიტყვით მსახურობს ზეცას. დროსა და სივრცეს უფსკრულებს ამოძახილი, იშვა სიტყვა და ესმა იგი მელექსეს ნეტარს: მარადისობა, მარადისობა, წკრიალით უხმობს საამო სიოცით მონაბერი და იქვე მოსჩანს ჯოჯოხეთის ზმანება ბნელი. ერთ სიტყვიანმა ქადაგებამ ერი შეძრა. ართურის სათქმელი თაობებში მოუნახა არქიტექტორმა რიდლი სმითმა, რომელმაც ეს სიტყვა სპილენძის ფირფიტებზე აღბეჭდა და სიდნეის მოედანზე ჩამოკიდა. მოგვიანებით, ის მილიარდზე მეტმა ადამიანმა იხილა მთელი მსოფლიოს მასშტაბით, როცა სატელევიზიო ეთერით სიდნეის ოლიმპიადის გახსნის ცერემონიალი გადაეცემოდა და ასევე ახალი ათასწლეულის დამდეგს, როცა სიტყვა უამრავმა ფეერვერკმა გაანათა სიდნეის ჰარბორ ბრიჯზე. მარადისობა მთელი კაცობრიობის ყურადღებას იპყრობს. მის მიზიდულობას წინ ვერ აღუდგება ვერც ერთი რასა, ტომი თუ სქესი. ჩვენს გულებში მარადისობა და არსებობის გარდაუვალი, მაგრამ უცნობი გაგრძელების განცდა შექმნისთანავე მკვიდრობს. ამრიგად, გონივრული იქნება თუ კარგად ჩაუკვირდებით ჩვენი შემოქმედის ნათქვამს მარადისობაზე. ბოლოს და ბოლოს მისი სიტყვა ასე ამბობს: უძველესი დღიდან იგივე ვარ და არავის შეუძლია ჩემი ხელიდან დახსნა. ესაია წინასწარმეტყველის წიგნის 53 თავის 13 მუხლი. სწორედ ამ მიზეზის გამო უნდა მოჰკიდოთ ხელი წინამდებარე წიგნს. დარწმუნებული ვარ, რომ თქვენი არჩევანი გონივრული იქნება. მოდი ერთად ვილოცოთ დაწყებამდე. ამაზე ხმამაღლა ვილოცებ ჩემს კაბინეტში იმის მოლოდინით, რომ ახლა ჩემთან ერთად ვილოცებთ. ძვირფასო მარადისობის მამა, ყოველივე შემოქმედო და სამყაროს უფალო, შენთან მოვდივარ შენი ძის, იესო ქრისტეს სახელით. შენს მსახურ ჯონ ბევირთან შეთანხმებით გთხოვ, რომ დღეს ხო ჩემი თვალები დასანახად ყურების ასმენად და მომცე გამგები გული, რომელიც მიხვდება შენს ნათქვამს ამ წიგნით. ვაღიარებ, რომ სული წმინდის მხარდაჭერა მჭირდება შენი ნების და ჩემი ცხოვრების გზების შესაცნობად. ჩემი სურვილია, რომ გასიამოვნო ჩემი ცხოვრების ყოველ დღეს აქ და მარადისობაში. მაჩვენი არა მარტო შენი გზები, არამედ შენი გულიც, რომ გიცნობდე, რადგან ეს არის საუკუნო სიცოცხლე. გიცნობდე ახლოს, როგორც ჩემს ზეციერ მამას. მადლობა შენი საოცარი ერთგულების, მადლისა და მოწყალებისათვის. დავიწყოთ იმის გაცნობიერებით, რომ სულიწმინდა მოგცემთ შინაგან ხედვას და გაგებას ყველაფერში, რასაც თავად ვერ შეძლებდით. რა საოცარია!